ახლა უნდა გადავინაცვლოთ ქუთაისში, სადაც დღეს ნამახვა ჰესის წინააღმდეგ საპროტესტო აქცია გაიმართა, მორიგი აქცია, რომელსაც ჩემი კოლეგა ხათუნა მაისურაძე აშუქებდა. ის ახლა გვერდება პირდაპირ ეთერში. ღამე მშვიდობის ხათუნა. გვითხარი სამოქმედო გეგმის შესახებ და ასევე არსებობს თუ არა რაიმე რესურსი იმის, რომ მხარეებს შორის მოლაპარაკებები გაგრძელდეს და რაიმე კონკრეტულ შედეგამდე მივიდეს. საღამო მშვიდობის, ირაკლი. თავდაპირველად გეტყვით, რომ საპროტესტო აქციის მონაწილეების ნაწილი ამ წუთებში იმყოფება ქალაქის ცენტრალურ მოედანზე და ისინი აპირებენ, რომ ღამე გაათიონ, შემოსაზღვრულია სპეციალური ტერიტორია, სადაც ავტომანქანებია მათი გაჩერებული, როგორც ისინი აცხადებენ, დილით აპირებენ წავიდნენ სოფელ ნამოხვანში, სადაც კარვები არის განთავსებული და იქ მუდმივად 24 საათის განმავლობაში იმორიგებებენ ჯგუფები იმისთვის, რომ კომპანია ENCA-მ არ გააგრძელოს სამუშაოები წინააღმდეგ შემთხვევაში წინ გადაუდგებიან ტექნიკას, როგორც ისინი ანონსები და ამის უფლებას მაინც არ მისცემენ. რაც შეეხება დიალოგს, თავად აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ დიალოგის რესურსი ამოწურული არის და ისინი ამ რეჟიმში აღარ აპირებენ უკვე მთავრობასთან მოლაპარაკებებს. არ გამორიცხავენ, რომ პროტესტმა გადაინაცვლოს თბილისში პარლამენტის შენობის წინ და ასევე მთავრობის გადადგომის მოთხოვნაც დააყენონ. რაც არის ჩვენი მოთხოვნები, ეხა დაველოდებით ჩვენი მოთხოვნების შესრულებას და არ მივცევთ კომპანიას მუშაობის საშუალება. აბსოლუტურად კანონის ფარგლებში აღკვეთავთ მათ მოქმედებებს. დავდგებით გზაზე, არ მივცევთ გადაადგილების საშუალებას და ამ ფორმით აღკვეთავთ. ჩვენ ხვალ ბრუნდებით ისევ ხეობაში, როგორაც გამოვაცხადეთ და გავაგრძელებთ იმ ბრძოლას, რაც დაწყებული არის და ღვთისწყალობით გაგრძელდა. ყველა ღონეს ვიხმართ დესტრუქციულ ფარგლებში, რა თქმა უნდა, რომ კომპანიას არ მიეცეს საშუალება გააგრძელოს მუშაობები. დიალოგს, რომ ალტერნატივა არ აქვს, ამის შესახებ საუბრობენ როგორც ექსპერტები, ასევე ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავა განმარტავს, რომ ქუჩიდან პროცესებმა მოლაპარაკებების მაგიდასა უნდა გადაინაცვლოს და დიალოგი არის აუცილებელი. ასევე მისი თქმით, სამინისტრო ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ყველა კითხვას გაეცეს კომპეტენტური პასუხი, რადგან მისი განცხადებით ჰესების წინააღმდეგ აქციები, ასევე ენერგოდამოუკიდებლობის წინააღმდეგ წასვლა საერთო ინტერესებს აზიანებს, ქვეყნის ინტერესებს აზიანებს. აქ ჩვენ ერთმანეთსგან უნდა გავნიშნოთ ორი რამ. ერთი არის დიალოგის სურვილი იმისთვის, რომ პროექტი უკეთესი გახდეს და ბევრი, ასე ვთქვათ, წუხილი რაც არის იყოს გათვალისწინებული და ამას ყოველთვის მივესალმებით. მეორე ნაწილი არის, რომ პროექტი არ გვინდა, იმიტომ რომ საერთოდ ჰესი არ გვინდა და ჰესები არ გვინდა. ამჟელობაში, რა თქმა უნდა, ვერ შემოვყვებით, თუმცა მზად ვართ, რომ ავხსნათ, რამდენად დამაზიანებელია ქართული ეროვნული ინტერესებისთვის საკუთარი ენერგორესურსების არ განვითარება და იმპორტზე მზარდი დამოკიდებულება. და ასევე მინდა გამო თქვა სურვილი, რომ ქუჩიდან სულ მალე ეს საუბრები გადაინაცვლოს უფრო სრულყოფილად სამუშაო ფორმატებში, ამისთვის რომ მზად ვართ. ჩვენ კომპანია ღრმად ვართ დარწმუნებული ყველა იმ კვლევის ხარისხში, ყველა იმ ექსპერტის კვალიფიკაციაში, საერთაშორისო თუ ადგილობრივ დონეზე, რომელიც ჩვენს კვლევებში მონაწილეობდა. შესაბამისად, მოხარულები ვართ კიდეც, რომ საზოგადოება კიდევ ერთხელ დაინახავს და დარწმუნდება იმაში, რომ აი ეს კვლევები და ის შესწავლები და ის დოკუმენტები, რომლის საფუძველზეც ნებართვა იქნა გაცემული, არის ძალიან მაღალი ხარისხის. რაც შეეხება კითხვებს ტექნიკურ და სამართლებრივ საკითხებთან დაკავშირებით, რაც ადგილობრივ მოსახლეობას აწუხებს, ბოლო შეხვედრაზე მათ ჰქონდათ საშუალება, რომ სახელმწიფო წარმომადგენლებისგან მიიღოთ, ასე ვთქვათ, ყველა კითხვაზე პასუხი, თუმცა სამწუხაროა ის ფაქტი, რომ ადგილობრივმა მოსახლეობამ დატოვა შეხვედრა. შესაბამისად, ამან მე პირადად დამიტოვა განცდა, რომ რეალურად ამ ადამიანებს არ აინტერესებს საქმეზე საუბარი. დიალოგს, რა თქმა უნდა, ალტერნატივა არ აქვს. თუ რამე კითხვები არსებობს, ყველა კითხვაზე მე მგონი საზოგადოება უკვე დარწმუნდა ამ ამდენი დღის განმავლობაში, იგივე პარლამენტში, იგივე შეხვედრებზე, რომ ჩვენ ყველა კითხვაზე გვაქვს ამომწურავი კომპეტენტური პასუხი. რა შეეხება ამ აქციებს, რთულია ესეთ ფორმატში კითხვებზე პასუხი გაეცეს და ემოციებზე დაყრდნობით რაღაც გადაწყვეტილებები იქნეს მიღებული. სრულიად არასახავს რეალობას ის განცხადება, რომ თითქოს გაყიდულია რიონის ხეობა. ადგილზე უსაფრთხოების დაცვის მიზნით მობილიზებულია პოლიცია. მე შეგახსენებთ, რომ ეგრეთ წოდებული რიონის ხეობის მცველები ნამახვანა ჰესის მშენებლობის წინააღმდეგ უკვე 151 დღეა ღამესათევენ.